სიჩუანის მეცნიერებისა და ინჟინერიის უნივერსიტეტის დელეგაციამ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ჟიული შარტავას სახელობის ინფორმატიკისა და მართვის სისტემების ფაკულტეტის სასწავლო სამეცნიერო და საექსპერტო ლაბორატორია დაათვალიერა. Studentsa da professor mastavlebelta sametsniero da saijinro tehnologiur meghtsavebsa da aseve Niko Muskhalishvilis sauniversiteto bibliotekes mdidar tsigmtsatsavs raritetul gamotsemebsa da istoriul saarkivo masalebs gaitsno. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტსა და ჩინეთის სიჩუანის მეცნიერებისა და ინჟინერიის უნივერსიტეტს შორის ურთიერთგაგების მემორანდუმი გაფორმდა, რომელსაც საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის კანცლერმა პროფესორმა კარლო კოპალიანმა და ჩინური უნივერსიტეტის ვიცე-პრეზიდენტმა პროფესორმა ლუო ჰიუბომ მოაწერეს ხელი.